თვითნასწავლი მხატვრის გიორგი გველესიანის პერსონალური გამოფენა მეოთხე საჯარო სკოლაში. საკუთარი შემოქმედება მან დამთვალიერებელს თავისივე იუბილეზე გააცნო. მას დღეს 8 წელი შეუსრულდა. გამოფენას სახელწოდებით პატარა თითებით დავხატავ სამყაროს მის მიერ ბოლო 2 წლის წინ განმავლობაში შექმნილი 45 ნამუშევარი გუაში შესრულებული ნახატები იყო წარმოდგენილი. გამოფენას რუსთავის მერი დავით ჯიქია და რუსთავის საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. გველესიანი მეოთხე საჯარო სკოლის მოსწავლეა. ერთ ერთმანეთში ისეულე, რომ ბოლოს გამომდის და რაღაცას მერე ვახამებ. დღეშენ გამოფენა არის და ძალიან მიხარია. ასაკთან შედარებით, რასაც შევხედი, არის ძალიან სულიერი შემოქმედება არის, ისე ვთქვათ, ბავშვი თვითონ სულიერი ჩანს აშკარად, შინაგანად მდიდარი, ეს არის ფერებში ეტყობა, ფერების შერჩევაში, შეხამებაში და მე დავაკვირდი სათაურებს განსაკუთრებით და რაღაცა პოეტური სათაურები აქვს აშკარად შერჩეული. ასე რომ ბავშვს ეტყობა, რომ ხელოვანია მასში და რა ვიცი, უსურებ, ჯერ პატარა არის, უსურებ წარმატებას.